ხომართლა ერთად იყავით? კი, ერთად ვიყავით. მაგრამ ვერ მიერთგულა, სულით ბოზია და ვერ შევიყვარე. არ გიეჭვიანია და არ გიძალადია. შეგიძლია მიპასუხო, რომ რატო ხდება, რომ ქალები ვიღაცა ყოფილ წარუმატებელ ყლექავას უფრო უჯერებენ და ინდობიან, ვიდრე საყვარელ ადამიანს? მე უბრალოდ გეკითხები. ხო და მეც უბრალოდ გეკითხები. რამე როდესმე შენთვის ცუდად მithქვა ამს? არა. თავი ცუდად გიგრძნია? მომიტყუები ხარ, მიძალადია, გადამიგდი ხარ, ხელი დამიწყავშე ის. აბა რაზე მელაპარაკები მაშინ საერთოდ? კატო მითხრა თავიდან მეც კარგად მექცე. ხო მაკო, მე ყველას კარგად ვიქცევი, თუ თვითონ არ გადამაჯვავს თავზე. მაგრამ მე არ ვიცოდი, რომ ეგ შენი საყვარელი იყო. ხო რა იყო, მე გაგიშვი კატოსთან? ა მაკო, გეკითხები, მე გითხარი რომ კატოსთან წადით, ხო? არა. ან რო გავიგე მე რომ მასთან დადიოდი, რა დაგიშალე მასთან სიარული? რა უბრალოდ რომ მივხვდი რომ რაღაცები ჩვენ შორის ჩორტაობდა და ჩვენი დაშორება უნდა და გთხოვე რომ აღარ გევლო, რა ეგრე არის, ხო? კი. აბა მაშინ რაზე მელაპარაკები მაკო? ვერა იტანა რა, რომ მე ბედნიერი ვარ და მაინც შემოწვა რა. თვითონ არის მანიაკის, დედამოტყნულის და ფსიქოპატის რა, თვითონ დაგეგმა ეს ყველაფერი. როგორც კი გაიგო, რომ მე ბედნიერი ვარ, ვერა იტანა, მაინც შემოწვა, გველა ძუა დედამოტყნული რა. ცუდად ხარ? ვერ, ვერ გაუცელო, ვერ მოხარშა, მაგას უნდა რომ მაგასთან ვიყო, მაგ დედამოტყნულთან რა. სესო, ცუდად ხარ? წვალი მომიტანე რა, გიხვეწები. ორა გველა ძუა დედამოტყნულია მაგის დედა შეეცი. აჰ, ერთო შემოლა. აჰ, ერთო შემოლა. კაირა, არ უნდა მომეყოლა საერთოდ. კი, უბრალოდ რატო არ მითხარი, რომ კატოს ხდებოდი, ა? რატო მომატყუე მაკო? ბოდიში რა. მითხრა რომ რაღაც საქმე აქვს და ვიფიქრე რამე ისეთი უნდა ეხო. ხო და მაგ ახარკასაც ეგანუნდა რომ ჩვენ შორის უნდობლობა და ეგეთი რაღაცები დაიწყოს. ტყუილები და დედის ტყუილები გამატარე რა.